ის მთავარ თემებს ჩვენი სტუმარია სოზარ სუფარი საღამოშვიდობისა ბატონ სოზარ ძალიან დიდი მადლობა მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში თქვენ არა როგორც მთავრობის წარმომადგენელი არამედ როგორც ყოფილი სახალხო დამცველი ამ სტატუსით ხართ ეხლა ამ წუთებში ჩვენს გადაცემაში სტუმრად დღეს პროკურატურამ ყოფილ პრეზიდენტს ბრალი დაუმძიმა ახალი ბრალი წაუყენა გირგვლიანის საქმესთან დაკავშირებით ის რომ პრეზიდენტი სხვა ინსტიტუტებთან ერთად ხელს უშლიდა ამ საქმეზე სამართლის აღსრულებას ეს ევროპის სასამართლოს დასკვნაშიც წერია მაგრამ თქვენ ელოდით თუ არა რომ კონკრეტულად ამ საქმეზე ქართული მართლმსაჯულება მას ბრალს წაუყენებდა და კიდევ ერთი საქმე შეემატებოდა მიხეილ სააკაშვილის საქმეებს წლების განმავლობაში რაზეც ვლაპარაკობდით რომ ეს იყო არა ცალკეული გადაცდომები ცალკეული პირების მხრიდან როცა ადამიანის ფლავის დარღვევებზე ვლაპარაკობდით არამედ ეს იყო სისტემური დანაშაული ეს ამის ნათელი გამოვლინება გირგვლიანი საქმე და ეს ევროსასამართლოს დასკვნა რომელიც არ ვიცი წინ მიდევს და ალბათ მრავალჯერ წაიკითხეთ თორე დიდი სიამოვნებით ჩავიკითხავდი ერთად ეს შეუძლებელი არ მისულიყო პრეზიდენტამდე შეუძლებელია იმიტომ რომ სისტემურ დანაშაულს ქმნის პრეზიდენტი ნებისმიერ სიტუაციაში ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება იყოს გადაცდომა შეიძლება რომელიმე მასწავლებელმა ბავშვს ზედმეტად სიმკაცრე გამოიჩინოს, ვიღაც პოლიციელმა არასწორად გამოიყენოს იარაღი, სადღაც სასამართლომ უკანონო განაჩენი გამოიტანოს. ყველგან ხდება ასეთი რამე, დანაშაული ხდება ყველგან. მაგრამ, როდესაც ლაპარაკი არის სისტემურ დანაშაულზე, ეს არ ხდება თუ ხელისუფლების ყველა შტო ამ შემთხვევაში არ არის შეწყობილი. სასამართლოც, აღმასრულებელი ხელისუფლებაც გამოძიებას და ამ ყველაფრის სათავეში მდგომი ადამიანი, პრეზიდენტი, რომელიც იყო სათავე ყველა იმ ბოროტების და დანაშაულის, რაც ქვეყანაში ხდებოდა ამ ცხრა წლის განმავლობაში. და მოდი რა კიდე ერთხელ შეიძლება მართლა ბევრჯერ წაიკითხო, მაგრამ წავიკითხავ, რა თქვა ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლომ ამ საქმეზე. სასამართლო გაოგნებულია იმ ფაქტით, რომ სახელმწიფო ხელისუფლების სხვადასხვა განშტოებები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელმაც გამოძიების საწყის სტადიაზე დაუშვა დარღვევები, პროკურატურა, რომელიც გამოძიების შემდგომ ეტაპზე უშვებდა დარღვევებს, საჯელახსრულების დეპარტამენტი, რომელმაც ერთ საკანში მოათავსა მსჯავრდებულები და მაშინ არ იყო ეს ფაქტი ცნობილი, რაც ახლა პროკურატურამ გამოიძია და დაამატა, რომ როგორ პირობებში ცხოვრობდნენ ეს ადამიანები ციხეში. შიდა სასამართლოები, არასრულფასოვანის სასამართლო განხილვებთან მსჯავრდებულთა ვადაზე ადრე გათავისუფლდნენ. საქართველოს პრეზიდენტი მსჯავრდებულების მიმართ გაუმართლებელი მობიერების გამოვლინებით, ყველა ერთად ხმაშეწყობილად მოქმედება და იმ მიზნისათვის, რომ ამ შემზარავი მკვლელობის საქმეზე როგორმე არ განხორციელებულიყო მართლმსაჯულება. და შემდგომ უკვე სასამართლო კიდევ უფრო განარსობს და ამოფრო. ეს არის ძალიან საშიში, იმიტომ რომ როცა ერთ საქმეზე ასეთი რამე ხდება, ეს ნიშნავს, რომ ყველა საქმეზე არის ანთებული მწვანე შუქი მსგავსი დანაშაულების განმეორებისთვის და მართლაც ამის შემდეგ მოხდა არაერთი შემზარავი დანაშაული, მათ შორის ვთქვათ ორიოდე თვეში გირგვლიანის მკვლელობიდან იგივე ვაზაგაშვილის და ხობულოვის თქვენ ვიცი რომ არ გიყვართ ხოლმე ოპონენტების განცხადებებზე კომენტარების გაკეთება, მაგრამ დღეს მთელი დღის განმავლობაში ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის ბატონი დავით საყვარელიძე, რომელიც მაშინ პროკურატურაში მუშაობდა, ასეთ განცხადებას აკეთებს, რომ დღევანდელი ბრალი, რაც არის წაყენებული მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, ეს არის ასავალ-დასავალის რიტორიკა. უპასუხებთ რამეს, ბატონ სოზარ? ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლოს რიტორიკა ზუსტად არის ისეთი რიტორიკა, რომელსაც ასავალ-დასავალიც, სახალხო დამცველიც, თქვენი ტელევიზიაც და ყველა გამოიყენებდა ამ საქმეში, ვინც სამედაგლებად იყო ჩახერგული. მაგრამ მეც გეტყვით, ამ სასამართლო პროკურატურა ამოდის ამ დასკვნიდან და იშველიებს დასკვნიდან, იმიტომ რომ სასამართლომ გააკეთა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლომ გვითხრა, რომ გამოიძიეთ ეს საქმე ბოლომდე და როცა ამ საქმეს იძიებს, შეუძლებელი არ მიხვდება პრეზიდენტამდე. და მეცაც გეტყვით, აქ ყველაფერი არ არის ამ სასამართლოს დასკვნა. აი რა არის, თქვენ ხომ აქ დრო სახალხო დამცველი ყავით, უფრო მეტი შეგიძლიათ გითხრათ მიხეილ სააკაშვილის მონაწილეობაზე ამ საქმესთან დაკავშირებით. როდესაც არ მარტო მიხეილ სააკაშვილის, მთელი პარლამენტი მონაწილეობდა, როდესაც გადაწყვეტილები ისა სასამართლოს ერთ ის ხდომიდან მეორე ხდომამდე იცვლებოდა კანონი და ამ კანონით უმსუბუქდებოდა ამათ დანაშაული ამ ადამიანებს ბრალი უმსუბუქდებოდა. როდესაც ერთი ვთქვათ რაღაცა დღეების განმავლობაში იცვლებოდა კანონი და ის რაც უკანონო იყო ერთ დღეს მაგალითად შეავდებულთა ერთ საქმეზე განსაცდელთა ერთ საკანში ჯდომა მეორე დღეს ხდებოდა კანონიერი. მთელი სახელმწიფო მანქანა მოქმედებდა, პარლამენტიც კი ჩართული იყო ამ უკანონობის დამტკიცებაში და ამ უკანონობის დაკანონებაში და ეს ყველაფერი ხდებოდა, ეს იყო სააკაშვილის გუნდი, ისე როგორც დღესაც არიან სააკაშვილის გუნდი და
ამერიკაში 8 სააკაშვილი მაშინაც კი არ გადადიან მის არც ერთ სიტყვას, ხო? ასე იყო მაშინ ბუნებრივია მით უმეტეს, იმიტომ რომ ეს ხო პრეზიდენტი და აქ ყველაზე მკაფიოდ რაც იკვეთება ეს არის სწორედ პრეზიდენტის პოლიტიკური ნება, რომელმაც ეს ამ ნების ეს ნება განახორციელა ნაწილობრივ თვითონ, როდესაც შეიწყალა, ნაწილობრივ განახორციელა ყველა იმ ინსტანციამ, რომელიც ჩამოთვლილია სასამართლოს გადაწყვეტილებას. პროკურატურის პლუს პარლამენტი, რომელიც კანონებს ცვლიდა, ისე როგორც ამ საქმეს აწყობდა, რომ რომელიც ადამიანები არ დასჭილიყვნენ. ერთ-ერთ ვრალდება სახელდება შეწყალება, რომლის უფლებითაც ისარგებლა პრეზიდენტმა, როდესაც გირგვლიანის კვლელები შეიწყალა. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს პრეზიდენტის ექსკლუზიური უფლება არამდენად შეიძლება შევედავოთ ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილს, რომ მან ეს მისი ექსკლუზიური უფლება გამოიყენა. პრეზიდენტის ექსკლუზიური უფლება თუ ის ამ საქმეში არ დებს პირად ინტერესს ან რაღაცა ანგარებით ინტერესს. ეს ანგარებითი ინტერესი შეიძლება იყოს, რომ ფული აიღო ვიღაცის გაშვებაში. ეს ანგარებითი ინტერესი შეიძლება იყოს, რომ ოღონდ შენ გაჩუმდი, არ მისცეს ჩვენება სხვა ადამიანების წინააღმდეგ და გაგიშო. ამ შემთხვევაში ეს არის დანაშაული, რომელიც არის სახეზე. ჩემი ექსკლუზიური უფლებაა, როგორც მინისტრის მაგალითად, რომ დევნილებზე ბინების გაცევა მოხდეს, ხო? და სამინისტროს ექსკლუზიური უფლებაა, როგორ მოგონიათ ეხლა, როგორ უნდა მოხდეს? ეს უნდა მოხდეს გამჭვირვალე კრიტერიუმებით, თუ უნდა მოხდეს ისე, რომ ვიღაცას იცნობდა, ვიღაცამ გთხოვა და ვიღაცისგან ქთამი აიღო რომელიმე თანამშრომელმა, ხო? იგივეა ამ შემთხვევაშიც რა, ქთამის აღება იგივეც, როდესაც პრეზიდენტი გადაწყვეტილებას იღებს თავისი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე, რომ ხელი დააფაროს შინაგან საქმეთა მინისტრს, ხელი დააფაროს კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტის თავმჯდომარეს, ხელი დააფაროს თუ იმის მინისტრის, თქვათ, მეუღლესთან ვიღაცა სხვა. კი ბატონო, მოდი ბოლო კითხვას დაგისვამთ, ეს არ ეხება უკვე გერგულიანის საქმეს, თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა ამჯერად ირაკლი ალასანიამ საკმაოდ ხმამაღალი განცხადებები გააკეთა ჟურნალ Forbes-თან საუბრისას. მან ესე რომ ვთქვა, განაცხადა, რომ თავრობა ფაქტობრივად პარალიზებულია იმის გამო, რომ მუდმივად ერთი კაცის გადაწყვეტილების მოლოდინშია. ასეთი საგრძნობია ბიძინა ივანიშვილის გავლენა თქვენთან სამთავრობო გუნდში, თქვენ პირადად თუ გიგრძნიათ ეს და ერთი თვისინ არ იყო პარალიზებული, ძალიან საინტერესოა და რატო ხმას არ იღებდა. ან მეორეც, როდესაც იგივე კითხვები ისმებოდა ბატონ ირაკლის მიმართ პრემიერის მხრიდან, ძალიან მწვავე კითხვები რა, ნუ უბრალოდ მე მის ადგილზე არ ვიცი. ჩემს მიმართ რო ესეთი კითხვები დასმულიყო, არ ვიცი რას ვიზამ საერთოდ. ძალიან დამძიმე კითხვები იყო, რატო იქ არ წემდა პასუხს და დღეს რო დაიწყო, კარი გაიჯახონა და ახლა დაიწყო კითხვების დასმაშორიდან. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის მართველობის სტილს, როცა ის მართავდა ქვეყანას და როცა ის იყო პრემიერი, მე მუდმივად მქონდა განცდა იმისი, რომ საჭირო იყო მეტად, უფრო მეტად ყოფილი საქმის კურსში იმაში, რაც ხდებოდა პირადად ჩემს სამინისტროში, მაგრამ ის არ ჩარეულა არამხოლოდ მართვაში, გარდა იმისა, რომ ანგარიშებს პერიოდულად ისმენდა, არ ყოფილა, ვერ დაასახელებთ ვერც ერთ ადამიანს, როდესაც პრემიერი ივანიშვილი ჩაერია, თუნდაც რომელიმე მოადგილის დანიშნვაში, ანუ დეპარტამენტის უფროსი და ქვემოთ ხო აღარ არის. ირაკლი ალასანი არ საუბრობს, როდესაც ის იყო პრემიერი მინისტრი, საუბრობს, როდესაც ის აღარ არის მთავრობაში და მთავრობის მეთაური. გეუბნებით, მისი მართვის სტილი ეს არის, რომ განდობს სამინისტროს, უნდა მიხედო, მოადგილეს თვითონ უნდა შეარჩიო პოლიტიკად, შენ უნდა განახორციელო და თუ ვერ განახორციელებ, თუ ცუდ პოლიტიკას განახორციელებ, მაშინ უნდა დატოვო თანამდებობა. და როგორ წარმოგიდგენია, დღეს, როდესაც ეს ადამიანი აღარ არის პრემიერი, დღეს იყენებს იმ თავის მართლა ძალიან დიდ ავტორიტეტს, რომელიც ამ ადამიანებს აქვს. ეს არ არის მისი მართვის სტილი და ეს ყველაზე კარგად იცის ირაკლი ალასანი, ამ და ძალიან ცუდია, რომ ასე იქცევა და ისევ და ისევ. თუ მას რამე ჰქონდა სათქმელი პრემიერთან და ყოფილ პრემიერს გულისხმო და პასუხის გასაცემი მისთვის, იმ ძალიან ძიმე კითხვებზე და ბრალდებებზე, რომლებიც არაერთხელ დასმულა მთავრობის ხდომაზე ბატონი ბიძინას მხრიდან, იქ უნდა გაეცა ამის შესახებ პასუხი და დღეს ეხლა ამერიკიდან იქნება თუ აქ ადგილზე რაღაცას განაცხადებას გააკეთებს, არ ამგონი იქ ძალიან სწორი და სერიოზული საქმეა. დიდი მადლობა ბატონო, ზოგადად ჩვენ შევეცდებით ყოველ შემთხვევაში, ვცდილობთ რომ პირდაპირ ჩართვა უზრუნველყოთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სადაც ირაკლი ალასანია იმყოფება და უშუალოდ მას დაუსვათ თუნდაც ის კითხვები, რომელიც თქვენ გაქვთ, რატომ ერთი თვის წინ არ გაჩნდა ეს კითხვა და ეს განცხადება და გაჩნდა. Сейчас субарик, очень субарик, мадлов, но в данном месте.